უკვე გაიგეთ ჩვენი პირველი სიუჟეტი და ვეკუატივი ამიერიდან აქტიურად იმუშავებს სხვადასხვა სკოლების თვითმმართველობებზე. ახლა კი გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი პირველი სიუჟეტი, რა თქმა უნდა, მიგვეცხნა ვეკუასთვის, ვეკუას თვითმმართველობისთვის, რომელიც თქვენ მუდმივად ძალიან განსხვავებულ და მრავალფეროვან პროექტებს გთავაზობს. ამ სიუჟეტზე სესილია ხუხუა მიმუშავა. მოგესალმებით, მე სესილია ხუხუა ვარ. დღეს კი ჩვენი სტუმარია სკოლის თვითმმართველობის თავმჯდომარე ნიკა ლობჟანიძე. მოგესალმებით, მადლობა შეგხვდეთ ჩვენ მოწვევას. პირიქით. პირველი კითხვა. რას ნიშნავს თქვენთვის მოსწავლეთა თვითმმართველობა? როგორც მოგესალმებით, სასკოლო საზოგადოება შედგება მშობლებისგან, მასწავლებლებისგან და მოსწავლეებისგან. და ეს სასკოლო საზოგადოების ყველა წევრმა უნდა უზრუნველყოს ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობა. ისინი რა თქმა უნდა ამას აკეთებენ, მაგრამ მოსწავლეებზე უფრო კარგად სასკოლო პრობლემები რა აწუხებთ მათ და გარშემო სიტუაცია არავინ არ იცის. შესაბამისად, მოსწავლეთა თვითმმართველობის სტრუქტურა ამხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს არის დამაკავშირებელი გოლი მოსწავლეებსა და დირექციას შორის. თქვენ რატო გინდათ მოსწავლეთა თვითმმართველობა? ამაზე ის თავმჯდომარეობა. ამაზე ძალიან საინტერესო ისტორია. როგორც მოგეხსენებათ, სკოლაში, ჩვენ სკოლაში სწავლა იწყება მერვე კლასიდან. და ჩემი გადმოსვლის საკითხი გავიგეთ ძალიან გვიან, 1-2 კვირა დაგვიანებით. და მე ამ დროის განმავლობაში სწავლობდი ჩემ ძველ სკოლაში. იქ უკვე დაწყებული იყო თვითმმართველობის არჩევნების პროცესი და მიუხედავად იმისა, რომ სრული მქონდა არჩევნების მონაწილეობისა, ვერ მივიღე მონაწილეობა, რადგან დავრიგებლობა არ გამაგებინა. არ ვიყავი სკოლაში მაგ დროს, ავად ვიყავი და ეს ჩემი სრული რომ გავხვდარიყავი იმ წელს თვითმმართველობის წევრი, ვერავის სრულე. მას შემდეგ რაც ამ სკოლაში გადმოვედი, სამოქალო განათლების მასალა უფრო ნათლად აგვიხსნა ფუნქციები რა დაგვრთავთ თვითმმართველობას და ჩემი სრულმა უფრო იმატა ამ ხრივ და შემდეგ უკვე როდესაც მომეცა შესაძლებლობა რომ არჩევნებში მივიღო მონაწილეობა, თავმჯდომარის არჩევნებში მივიღო მონაწილეობა, გავედი, წარმოადგენე პროგრამა და დააფიქსირეს თავიანთი არჩევნები და შემდეგ ამერჩიეთ თვითმმართველად და ამ დროს ავისრო ჩემი ოცნება რომ გავხვდა თავმჯდომარე. და დღეს ხარ სკოლაში თავმჯდომარე. კარგით, ეხა ანუ უშუალოდ პროცესი რა გვიხსენოთ, როგორ თანამშრომლობთ სკოლის ადმინისტრაციასთან და ზოგადად რამდენად ეფექტურია ეს კომუნიკაცია თქვენ შორის მოხდა? დირექციასა და თვითმმართველობას შორის ჯანსაღი კომუნიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან თვითმმართველობა არის განაცხადების მიმღები ორგანო, ძალიან მნიშვნელოვანი როლი სკოლაში. ჩვენ ყოველკვირეულად ვატარებთ კვლევებს სასკოლო საზოგადოებაში, ვიკვლევთ პრობლემებს, რა აწუხებს მოსწავლეებს, რა ხდება სკოლაში, რა გვაქვს გამოსასწავლებელი, რა უნდა ვიმუშაოთ და საერთო კვლევებზე გარვიხილოთ. გამოცდილების გზებზე კი შემდეგ მივდივართ რამდენიმე თვითმმართველი დირექციასთან, მასთან ერთად გავიხილავთ, შემდეგ ამ წერილს ვაზრებთ ოფიციალურ სახეს, შევავთ დირექციაში და მასთან ერთად გავიხილავთ გამოცდილების გზებს, ნამდვილად ვალიდურია ეს გზა, ნამდვილად იმუშავებს და ასე შემდეგ. ამიტომ ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროცესი. შეგიძლიათ მოგუყვეთ ერთ-ერთი მოსწავლეთა თვითმმართველობის პერიოდში განხორციელებული პროექტის შესახებ. ერთ-ერთი პროექტი, რაც განხორციელდა და ჩემი აზრით იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის თვითმმართველობის კვირეული. როდესაც არჩევნები დამთავრდა, ამირჩიეს როგორც თავმჯდომარე და იყო პირველი საერთო კრება, გადაწყვიტეთ, რომ ის პროგრამები, რაც ჩვენ კლასებში წარმოადგენთ და საერთო კრებაზე გავგზიარებინა სკოლის მოსწავლეებისთვის და მასწავლებლებისთვის ყოველდღიურად, როდესაც ისინი დერეფრებში მოძრაობენ. მოვაწყეთ ერთი კვირის განმავლობაში მოვაწყეთ კლასების მერხები, სადაც წარმოადგენილი ქონათ მათი პროგრამა, ასევე იყო პატარა ჩევების ხუთი, სადაც დერეფანში, ჩვენ მესამე სართულის ფოიეში. და აქ მოსწავლეები გვაძლევენ რჩევებს, რა ქონდა გამოსასწავლებელი, რაზე ვიყავ, რაზე ქონდა სამუშაო. შემდეგ ჩვენ ეს რჩევების ხუთები გავხსენით, დავასორტირეთ მონაცემები, რაზე ქონდა მართლა სამუშაო, რა იყო ყველაზე დიდი პრობლემა. ანონიმური იყო, დიახ. და შევადგინეთ რეკომენდაციის წერილი, სარეკომენდაციო წერილი დირექციასთან. ჩამოწერეთ რამდენიმე პუნქტი, რაზეც ქონდა სამუშაო. შემდეგ დიეციასთან თანამშრომლობთ, ეს პრობლემები უკვე გამოსწორებულია და კიდევ აპირებთ რომ მსგავსი აქტივობა ჩავატაროთ, რომ უფრო მასშტაბური კვლევა იყოს სკოლაში არსებული სიტუაციის. ბატონო. სამადლო.
ხსნან მაგარი. და ბოლო კითხვაც. როგორ ფიქრობ, რა უწყობს ხელს მოსწავლეთა აქტიურ ჩართულობას სასკოლო გარემოში? როგორც მოგიხსენებათ, სასკოლო ცხოვრება ვეკუაში არის საკმაოდ აქტიური. ამ მოსწავლეები ჩართულები არიან სხვადასხვა პროექტების ორგანიზებაში. ჩვენ სკოლაში არის მოსწავლეები, რომლებსაც ეს გათავისებული აქვთ, რომ უნდათ რაღაცა პროექტის ორგანიზება, დაგეგმვა. და ჩვენ მათ ხელს უწყობთ, რომ ეს სურვილი არ გაუქრეთ და სხვა მოსწავლეებს ვაძლევთ მოტივაციას მათ ამ მოსწავლეთა ჯგუფის მაგალითზე, რომ აკეთონ მსგავსი რაღაცები, მსგავსი ინიციატივები. ესენი, რა თქმა უნდა, მომავალში ხელს შეუწყობს მათ. ამ ყველაფერს ჩვენ ვაჩვენებთ, გადავცეთ მოსწავლეებს სხვადასხვა შეხვედრებით, სამოქალაქო განათლების გაკვეთილებზე, მოსწავლეთა თვითმმართველობის საშუალებით და ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის მოტივაციის მიცემაში. და ჩართულია სკოლის ნებისმიერი მონაწილე, ნებისმიერი სკოლის მოსწავლე. დიახ. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი კითხვები დღეს ამით ამოიწურა. თუ თქვენ გაგიჩნდათ რაიმე სახის კითხვა ამ თემასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მოგწეროთ და ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ. წარმატებები შენ. მადლობა. წარმატებები ჩვენ და მომავალ შეხვედრამდე.